საჯილო ხსრულების ნომერ მეათე დაწესებულების ტერიტორიაზე მსჯავრდებულთა მიერ აშენებული ეკლესია გაიხსნა. პენიტენციური დაწესებულების ტერიტორიაზე წმინდა პანტელემონ მკურნალის სახელობის ტაძრის მშენებლობა ერთი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. მშენებლობის პროცესში 50-მდე მსჯავრდებულმა მიიღო მონაწილეობა. 1500 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთზე ასევე მოეწყო სანათლავი და კელიები, სადაც მსჯავრდებულთათვის გალობის, საღვთისმეტყველო და ბიბლიის შემსწავლელი კურსები ჩატარდება. ტაძარი იუსტიციის მინისტრმა საპატრიარქოს წარმომადგენლებთან ერთად გახსნა. პატიმრების ჩართულობით აშენებულ ტაძარში პატრიარქის ლოცვა-კურთხევით გაიმართა პირველი წირვა, რომელსაც დაესწრნენ სასულიერო პირები და იუსტიციის მინისტრი. დაახლოებით 50 პატიმარი იყო მშენებლობის პროცესში ჩართული და მათ გადაეცათ პატრიარქის მიერ გამოგზავნილი სიგელები. ტაძრის ტერიტორიაზე აშენებულია სანათლავი და კელიები, სადაც მსჯავრდებულებს სასულიერო პირები შეასწავლიან ღვთისმეტყველებას და გალობას. მოხარული ვარ, რომ მივიღე მონაწილეობა. აგერ მსჯავრდებულებს არ ქონდა ტაძარი, დღეს შეგვიძლია, რომ ყველამ შევიდეთ და მოვილოსოთ. ძალიან მოხარული ვარ, რომ ასეთი საკეთი დღეო საქმე გავაკეთეთ. მე მეხარია, რომ მონაწილეობა მივიღე აი კაი საქმეში. და დღეიდან დიდი სიამოვნებით შეგვიძლია ვილოცოთ ტაძარში.